გამარჯობა. მინდა მივესალმო ჩემს გამომწერებს და დღეს დღევანდელი ვიდეო ბლოგით მოვახდინო ამ ცხელი კვირეულის შეჯამება. ეს დღევანდელი ჩემი ვიდეო განხილვა, ეს ანალიტიკური ბლოგი იქნება, მათ შორის საინფორმაციო მათთვის, ვინც არ მიყურებს ან არ იცოდა, ეს არის ანალიტიკური საიტი ჩემი, საიდანაც მე პოლიტიკურ მოვლენებს ვეხმაურები და ამ კვირაში, რა ვიცი, ღარიბაშვილის ეგრეთ წოდებული გადადგომის შესახებ ვლაპარაკებ და უფრო ვარესი მაგაზე ქართული ოცნების მიერ მიღებული კიდევ ერთი მოღალატეობრივი ქმედების ირგვლივ, რამაც მსოფლიოს კიდევ 17 ქვეყანას უფლება მისცა საქართველოში უვიზოდ მიმოსვლის, ეს არის არაბული სახელმწიფოები, მათ შორის არის ისეთი სახელმწიფო, რომელიც არის სახელმწიფოები, რომლებიც არის ახალ ომგამოვლილი ქვეყნები. ესენი არიან სირია და ავღანეთი. მინდა გლობალურად შევეხო ზოგადად ქვეყნის უსაფრთხოების საკითხს და ვინც ეხლა მიყურებს, ვინც მოგვიანებით შეხედავს ამ ყველაფერს, ვთხოვ, რომ გამოიწეროს ჩემი ვიდეობლოგი, გაუზიაროს მათ, ვინც არის ამ საკითხებით დაინტერესებული, იმიტომ რომ მე კიდე მithქვია და გავიმეორებ ამას, რა თქმა უნდა, არა მაქვს იმის პრეტენზია, რომ ერთადერთი ვარ ადამიანი, რომელიც აფასებს ამ მოვლენებს ობიექტურად, მაგრამ საქართველოს დღევანდელი საინფორმაციო სივრცეებიდან მე ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ ასეთ რაღაცას, რასაც გინდათ მე ვამბობ, გინდა ერთი ორი ადამიანი ასე თუ ისე სოციალურ ქსელებში ასე რეალისტურად არავინ არ იტყვის, იმიტომ რომ ამათ აქვთ ვალდებულებები, პოლიტიკური ტრიბუნები არის დღეს ტელევიზიები, ისინი არ მუშაობენ საზოგადოებაზე. დაქცეულია ეს ქვეყანა, ჩემო კარგებო, იმიტომ რომ მოშლილია საზოგადოებრივი ინსტიტუტები, რომელიც ჩვენი ქვეყნის სამოქალაქო კეთილდღეობას უნდა მოემსახუროს. არა მხოლოდ სახელისუფლებო ინსტიტუტებზე მაქვს ლაპარაკი, არამედ საზოგადოებრივი პლატფორმა საერთოდ დანგრეულია, ამიტომ ძალიან რთულია სწორი აღქმების გაკეთება, სწორი ანალიზების გამოტანა მერე ფართო მასებისთვის. და ინფორმაცია შეიძლება იყოს ბევრი, მაგრამ კომპეტენტური ნაკლებად. რა მიმოქმედა ამ ფაქტორებზე, რამ დაანგრია და რა მიიყვანა აქამდე ეს საზოგადოება, ეს ეხლა განხილვის სხვა თემაა და ვის აწყობდა ეს ყველაფერი, შეიძლება საინტერესოდ სასაუბროთ, მაგრამ ამ ბლოგის თემა არ არის. ასე რომ დაუბრუნდები იმ საკითხს, რაზეც ჩვენ ვისაუბრებთ დღეს, ეს არის ორი საკითხი, ღარიბაშვილის ეგრეთ წოდებული გაუჩინარება თანამდებობიდან და ეს უფრო ვარესი კიდე ქართული ოცნების მოღალატეობრივი გადაწყვეტილება. მე ვფიქრობ, რომ პირველ თემად ავიღოთ, თუმცა მეორედ კი ვთქვი, მაგრამ პირველად ჯობია ავიღოთ ის, რომ 17 ქვეყნის მოქალაქეებს, აგერ რა მაგალითად ავღანეთიდან შეუძლიათ საქართველოს ჩამოვიდნენ და უვიზოდ გაატარონ. ნუ იქ რაღაცა პირობები კი არის, ამის იმის ვიზა უნდა ქონდეს ერთწლიანი, ამწლიანი, მაგრამ ამავდროულად მოუბრუნდები მე ქართულ ოცნებას და მე შეკითხვებს დავუსვამ, მაგერ თქვენთან ერთად, თქვენი მეშვეობით, ამ სოციალური სივრცის მეშვეობით, იმიტომ სხვა სოციალური პლატფორმა მათთან საკონტაქტო თუ ამას კონტაქტი შეიძლება დაერქვას, არ არსებობს. ეს თვითონ განან სიმპლექსის რეჟიმში თვითონ მზეები არიან ამომავალნი და სხვა ყველა მთვარეები, ბაყაყები, ნიანგები, იქ ბუზები შეიძლება ბზიკები და აი ესე აღვიქვამენ ჩვენ საზოგადოებას. მაგრამ მაინც ხო არსებობს ჭეშმარიტების გარკვეული ხაზი, რომელსაც ვერავინ ვერასდროს ვერ დააზიანებს და აი მაგ პლატფორმიდან, მაგ გადმოსახედიდან, მაგ სიმაღლიდან ველაპარაკოთ ჩვენ ესენი და სიმართლე თავის გზას ნახავს და ქართული ოცნება თავისას დარწმუნებული ვარ. მინდა ვკითხო აი იმ ეგრეთ წოდებულ უსაფრთხოების სამსახურის ახლად დანიშნულ უფროსს, თუმცა არც ძველი არ იყო, მაინდამაინც ჭკვიანი. ოხანაშვილს. იმ ბესელიას რო დაეტაკა, იქ ბესელია მაგაზე უარესი. აი რა მოხდება მაგალითად თუ თბილისში ჩამოვა ავღანეთიდან უვიზოდ სუბიექტი, რომელსაც ცოლ-შვილი იქ აუფეთქეს, მოუკლეს, დაუღუპეს. მე ვსვამ ამ შეკითხვას ალგორითმის სახით. და ჩათვლის, რომ ეს გააკეთა ქართულმა ჯარმა იქ რო იდგა. ის ასე თვლის, მე არ ვამბობ ამას, რომ ეს ასე იყო. უბრალოდ ის ასე თვლის. და ამ გარემოებებზე ეხლა ძალიან რთულია ლაპარაკი, იმიტომ როდესაც უსაფრთხოების სფეროში მოღვაწეობ, შენ უნდა განსაზღვრო აბსოლუტურად ყველა ფორმულა და გამოხვიდე შენი ერის და შენი დღევანდელი პოლიტიკური წყობის სიმშვიდიდან. შენ ისე კი არ უნდა იფიქრო, როგორც ჩემ ფიქრობ, არამედ მოცემულობა რა გაქვს, ის როგორ იფიქრებს შენ შესახებ. ქვეყანაში იყო ომი. ქვეყანაში მე ვფიქრობ, რომ ეს ომი დღესაც არ დამთავრებულა. ეს არის მოწყვლადი ტერიტორია არა მარტო ტერორიზმის, არა მარტო ნარკობიზნესის, არა მარტო იარაღის ტრაფიკის, არამედ იქ წარმოიშვა ახალი ფსიქიატრიული სოციუმი. ბევრი უყურებდა ამ მოვლენას, როგორც ავღანეთში, აი მაგალითად ოჯახებთან მიმართებაში, აი ორ ძროხაში, სამ ძროხაში, ოთხ ძროხაში ყიდულობ ცოლ-შვილს, მაგრამ იმ ერს აწუხებს მისი ტკივილები მეტნაკლებად და მისი განსჯა ახლა აქედან ძალიან მარტივია. ეს ნაბიჯი გადადგით თქვენ აძლევთ იმ ხალხს იმ უფლებას შემოვიდეს თქვენ ქვეყანაში. თანაც უვიზოდ. ერთი წელიც არ გასულა დაახლოებით, რაც ჩვენი ჯარი იქედან წამოვიდა. ჩვენი ჯარი, რომელიც იქ ეგრეთ წოდებული მისიის სამშვიდობო მისიით იდგა. თუმცა მე არ ვიცი რა მოგვიტანა ჩვენ და ჩვენ არმიას ავღანეთში ყოფნამ. საბრძოლო გამოცდილება იქ ქართულ ჯარს არ მიუღია, ესა დიდი სიცრუე და როგორც ზარალში ვიყავით საბჭოთა კავშირის დროს ჩვენი მოქალაქეების იქ დახოცვით, ქართველების იქ უმიზნო დახოცვით, ის შეცდომა გავიმეორეთ, ოღონდ უკვე მერე ამერიკის ეგიდით მშვიდობას რომ ამყარებდით იქ. არც მაშინ ვეკუთვნოდით ჩვენ თავს და არც ეხლა ამ ბოლო დროს. აი ეს მომენტი არის და ამ უბედურებამ, ამ საცერმა გამოიღო თავისი პრობლემატიკა და ამ პრობლემატიკას, ბატონებო, ჰქვია ის, რომ დღეს თქვენ უფლება მიეცით იმ ხალხს ჩამოვიდეს თქვენთან უვიზოდ და ყოველგვარი კონტროლის გარეშე, სადაც თქვენ საოკუპაციო ჯარით იდექით იმ ქვეყანაში. და ვინც იქ გაგაგზავნათ თქვენ, ვინც იქ წარგგზავნათ იქ ემისრათ, იმ ქვეყანამ თქვა, რომ მისი ჯარის ინტერესი არ ყოფილა იქ დემოკრატიის დამყარება და წამოვიდა მერე და თავისი ემისრები დაუტოვა იქ, ვინც ემსახურებოდა კოლაბორაციონისტულად იმ რეჟიმს და იქ მერე რაც მოხდა, კარგად ვნახეთ, ამერიკის ბორტი რო იწეოდა თვითმფრინავის ზევით, გარედან შემხტარი ავღანელები პროპელერის ფრთაში ეჭედებოდნენ ზოგ-ზოგიერთი. ეს ისე, ეს რეალური ისტორიაა და ამის ეხლა არ მოყოლო და არ თქმა, ტკივილს გამოიწვევს. მათ შორის ახლა საქართველოშიც შეიცვალა პოლიტიკური ვითარება და ამერიკის საელჩო, რა თქმა უნდა, ჯერ არ გაფრენილა ჩვენი ქვეყნიდან, მაგრამ მისი ანასხლეტები, ანადოლიძეები, თინა ხიდაშელები, უსუფაშვილები, ხაზარაძეები რომელ დირკაში შეძვრნენ არ იციან. აი ეს დაახლოებით არის ის შედარება, რა შედარებაც შემიძლია, შეიძლება ცუდი შედარება არის. პირდაპირ ცეცხლი არ აკავშირებთ ერთმანეთთან, მაგრამ ის რეალური მდგომარეობაა, რასაც ვერავინ ვერ გავექცევით. ხო და კაი, შემოუშვით ის ხალხი თქვენ და არ ვლაპარაკობ იმ დანარჩენ ქვეყნებზე, სომალიზე არაფერს არ ვლაპარაკობ, სადაც მეკობრეობის პრობლემა ბოლომდე მოხსნილი არ არის, ჯერ კიდევ და იმ ხალხის ცნობიერებაში დარჩენილია ტერორიზმი, მიტაცება, გატაცება, მეკობრეობა პირდაპირი გაგებით და ასე შემდეგ. და კონგოს რესპუბლიკა და იქ სირია, სადაც რა ვიცი, ეტყობა რა, ყველაფერს თავი რო დაანებო, მსოფლიო დონის ტრაგიზმი არის აღბეჭდილი ფოტომოცემულობებზე, რა ხდებოდა, როგორ ხდებოდა. ეს ძალიან ფაქიზი საკითხებია. და ჩამოთვლილია კიდე სხვადასხვა ქვეყნები, ახლა მე აქ უბრალოდ ამითი არ შეგაწყენთ თავს, მე ყველაზე მონიშნელოვნები გამოვკვეთე. და ამით ეხლა გელაპარაკებთ არა მარტო თქვენ, არამედ ქართულ ოცნებას და იმ ბრიყვებს იქ, როდგანან. და მინდა ახლა დავსვა ეს შეკითხვები, მინდა დავსვა, ბუნებრივია ეს შეკითხვები იარსებებს, ხო? და გეკითხებით, რო ჩამოვიდნენ მაგ აქ ეს ხალხი, რომლებიც თვლიან, რომ ჩვენმა ჯარმა ავნო მათ იქ. აი ესა ფორმულა. თუ რა ღმერთმა დაიფაროს რომელიმე ასე მომხდარიყო იქ თუ ვინმეს ვავნებდით, ჩვენი ჯარის ყოფნით პირველ რიგში ჩვენ თავს ვავნებდით. იმიტომ რომ მაგ ყოფნამ, მაგ მისიებში ყოფნამ ქართულ ჯარს არაფერი არ მისცა. ეს უნდა გამოეყენებია ხელისუფლებას, ეს უნდა გამოეყენებია ხელისუფლებას იმისთვის, რომ ვინც იქ წარგზავნა, იმათგან მიეღო ფორა. გინდათ ეკონომიკის განვითარებისთვის, გინდათ ტექნოლოგიის განვითარებისთვის, გინდა ქვეყნის შიდა ინვესტიციის მოძიებისთვის და ძალიან ბევრი ჩამონათვალი იყო მაგისი, რომელზეც საქართველოს მთავრობას არ ქონდა არანაირი პრეტენზია. სისხლი იღვრებოდა ჩვენი ქართველების იქ. და პროპაგანდა იძახოდა, რომ იცით რა, საბრძოლო გამოცდილებას იღებს ჩვენი ჯარი. საბრძოლო გამოცდილებას იქ არ იღებდა. ეგ იყო ტყვილი. ეს იყო ჩვეულებრივ საოკუპაციო ოპერაციები. რა ვიცი, დღეს მდგომარეობიდანაც ჩვენ ვართ აქეთ ოკუპირებული, ჩვენ ჯარს ჯერ არც ერთი ქვეყნის ოკუპაცია არ მოუხდენია, ღმერთმა დაგვიპაროს. იქეთა ვართ დაპყრობილები და ოკუპირებულები და ეს გამოცდილება, საოკუპაციო გამოცდილება ჩვენ ქვეყანას ჯერ არსად არ ჭირდება რომ გამოიყენოს და როცა დაჭირდება, ღმერთმა ნუ დააჭიროს, ხო, მაშინ ამას შეიძლება ქონოდა გამართლება იდეაში თუ სადმე აპირებდით რომელიმე ქვეყნის ოკუპაციას, ვის ოკუპაციას აპირებდით? სომხეთის ოკუპაციას აპირებდით, აზერბაიჯანის ოკუპაციას აპირებდით, რუსეთის ოკუპაციას აპირებდით. თუ ვის ოკუპაციას აპირებდით, აგერ ელემენტარული დურბინიც არ არის საჭირო, რო გადაიხედო, ისე დაინახავ რუსულ ბაზას მაგისტრალიდან. ვის ოკუპაციას აპირებდით თქვენ ბრიყვებო? ეს არის ჩვეულებრივი. მე არ ურევ ამ საკითხებს. მე უბრალოდ ამ თემებზე ვსაუბრობ გულახდილად, რომ ნუ დაახლოებითი წარმოდგენა გვქონდეს, რაში გვქონდა საქმე და რამ რა მოიტანა. აი ესე. ესე, აი დაახლოებითი წარმოდგენა რო გქონდეს, რა იყო და რა არის და როგორია. შედარებითი ფორმებია ესენი ყველაფერი, რამ რა მოიტანა. ხო. აბა რა ხდება? არც იქ სადაც ჯარი დგას, მნიშვნელობა არა აქვს ამას, ქართული ჯარი იქნება, თუ რა იქნება, თუ როგორ იქნება. ჯერ რეგიონში ყველაზე სუსტი სახელმწიფო ვართ შეიარაღებული ძალების კუთხით და არმიის კუთხით. ყველაზე სუსტი. სომხეთზე სუსტი, აზერბაიჯანზე ლაპარაკი არა მაქვს, აგერ ერთმანეთში ომი გქონდათ და ნათლად დაინახა ყველამ ვის რა სამხედრო ტექნოლოგიები აქვს და როგორ იბრძვის. და იქ აზერბაიჯანთან მიმართებაში თურქული ფაქტორია, მიუხედავად იმისა, რომ საზღვარი არა აქვთ ერთმანეთში, აგერ ამხელა რაღაცას აკეთებენ რეგიონში, ფაქტიურად ამბობენ, რომ ეს არის ერთი სახელმწიფო ორი სხვადასხვა ტანში. და რეგიონალური კავშირები აქვთ, უკვე ანკლავი შექმნეს იქ. და თქვენ არ თქვენ მაგრები ხართ, კაცო, თქვენ ავღანეთში მიდიხართ, უკვე ისე გაქვთ აქ დალაგებული ყველა ჩვენმა მეზობელმა, გეოგრაფიულმა მეზობელმა, აზერბაიჯანმა, სომხეთმა, რუსეთმა, ყველამ წაგვართვა ჩვენ მიწები. თურქეთმა თავისთავად და თავისთავად. იმაზე არც არის ლაპარაკი, თურქეთს რა უნდა უთხრა. დემარკირებული გვაქვს საზღვარი, დემარკირებული გვაქვს. ეგენი ავღანეთში გარბოდნენ და ერაყში გარბოდნენ და იქ ამყარებდნენ მშვიდობას. იდიოტები ესენი. მე აღნიშნე რა დადებითი და რა უარყოფითი შეიძლება ყოფილიყო. დადებითი ნაკლებად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რადგან ხარ და გიწევს, კაი, საბერძნეთი აგერ ევროპის წევრი ქვეყანა იყო და 10 ჯარისკაცი ყავდა გაგზავნილი მისიაში, ისიც სამედიცინო დანაყოფი დილას აწევდნენ დროშას, საღამოს დაწევდნენ. 10 კი არა, 4 კაცი ყავდა კაცო გაგზავნილი. 4 ექიმი. ამგენმა 1500 და 1800 კაცი გაგზავნეს იქ. და იყო რა, არ იყო შემთხვევები იმისი, აგერ რთული სათქმელია, მაგათ სათქმელია. არ იყო იმის შემთხვევა და რატო ვლაპარაკობ ამას, იცი? ვლაპარაკობ, სალაპარაკოა ეს. ავღანეთში ეგრეთ წოდებული პატრულირების დროს შემთხვევით ვიღაცას რაღაცა მოელანდა და ქვედანაყოფმა მოკლა უბრალო ადამიანი და დააბრალეთ. მერე თოხის მაგერად კაცს ავტომატი ეკავაო ხელში და ატყდა ამაზე ერთი ამბავი და ერთი უბედურება იყო. სადაც ჯარია გაგზავნილი, სადაც შეიარაღება და სადაც იქ ესეთი მოვლენები ხდება. აქ ვინმეს ბრალი რამე კი არ არის, ეს არის რისკები. სადაც შეიძლება ეგეთი რაღაცეები მოხდეს, ესეთი რაღაცა შეიძლება მოვიდეს ნებისმიერ დემოკრატიულ სახელმწიფოს, ნებისმიერ დემოკრატიულ შეიარაღებული ძალების ჯარისკაცს. ეს ნორმალური ფაქტად არ შეიძლება იქნას მიღებული, მაგრამ ანალიტიკაში ესეთი რაღაცა ხდება. ხო და რისკები საიდან მოდის? აი ვიღაცა წერს ახლა ირონიულად წერს გიგა, შენ საიდან ახარ რომ ესეთი განათლებული ვარ რა? მე ჩემი ჭირიმე გიგა გვარი არ გიწერია რომ მოგვმართო რა. მაგრამ მე რო ვლაპარაკობ ამაზე, მე ამის კომპეტენცია გამაჩნია და შეიძლება შენგან განსხვავებით ძალიან დიდიც. იმიტომ რომ მე აი ახლა ვინც ქილიკობს, იმდენისგან განსხვავებით, ზოგი რო გარბოდით იქ ლიტერატურულ კოლეჯებს რო არ მთავრობთ, უფრო ეკონომიკურს რა, დაქცეულ ქვეყანაში, მე მაშინ სამხედრო ლიცეუმი დავამთავრე. უბედურების წლები იყო ეს 2000-იანი წლები. მერე სამხედრო კათედრა გავიარე, მერე სამხედრო აკადემია დავამთავრე. მერე კიდე ომში მონაწილეობა მომეწია. მერე საერთო ჯამში 10 წელი ვიმსახურე შეიარაღებულ ძალებში და რასაც ვლაპარაკობ, ის ვიცი. დამიჯერე. შეგიძლია ნუ დამიჯერო. გაიარო. იმას აცადო, ვისაც ჩემი ჯერა, ვისაც ესმის რეალური აღქმის შედეგი. ჩამოგივიდა კი ბატონო, ამდენი ემიგრანტი სირიიდან, ამდენი ტოლვილი იმიდან ავღანეთიდან გაიფურჩქნა ეს პრობლემები შენთან და მოხდა ძალიან ცუდი ამბავი. მერე რომ მოხდება, მერე გახდებით ფილოსოფოსები და მერე გახდებით რა, კაც რო უშვებ ქვეყანაში ელემენტარული ვიზის გარეშე, იმას კონტროლსაც არ უწევ, ხო, რო შემოდის. აქ ვიზა და შემოვიდა კაცო. და ესეთი ვიზის შოვნა ფულში თავისუფლად შეიძლება, ძალიან მარტივად შეიძლება. მით უმეტეს ავღანეთში, სადაც ახლა პრობლემა არ არის არალეგალური ვაჭრობის იარაღის და ნარკოტიკის. ეს არის იმპერიების სასაფლაო, სადაც არ მოგვარდა ეს პრობლემა და არც მოგვარდება ეს პრობლემა, იმიტომ რომ ჭირდებათ ამნაირი ხვრელები რო იყოს, ტერიტორია ჭირდება, ტერიტორიაზე რო იყოს ესეთი რაღაცა და всё, ეს არის და ეს არის რა. ეს არის. ახლა რას აპირებთ? მერე რა ვიცი, თქვენ ერთმანეთი ვერ გაგირკვევიათ, აი მაგალითად რანაირ რაღაცას ვიტყვი, იცი? აი ერთმანეთს დატაკებული ხო ხართ ქოცები და ნაცები, ერთმანეთი ვერ გაგირკვევიათ, ვინ სად მიდის, როგორ მიდის, რანაირად მიდის, საიდან მოდის. თქვენ ქართული გვარის და სახელის ხალხის წარმომავლობა ვერ გაგირკვევიათ. რეალურად. და აბა როგორ გინდათ ეხლა თქვენ გაარკვიოთ მაგალითად ვიღაცა რომ ახლა ვინმე საქართველოს უშიშროებაში ვინმეს რო კითხო ავღანელის სახელს და გვარს ერთმანეთისგან ვერ გაარჩევს, ვერ გაარჩევს პაკისტანელის სახელის და გვარს, ვერ გაარჩევს სომალელის სახელს და გვარს ვერ გაარჩევს მაგალითად. ხო და როდესაც აი ესეთი უტვინო კონტინგენტი ყავს ქვეყნის უსაფრთხოების სისტემაში, როგორ გინდა მას მისცე ისეთი დავალება, რომ გამოიკვლიოს პიროვნება შენთან რო შემოდის, ვინ არის და რა ინტერესით შემოდის ის შენ ქვეყანაში. იმაზე არ არის ლაპარაკი, რას გააკეთებს მერე და ასე შემდეგ და ვის შეხვდება. ეს კი ახლა რაღაცა ერთი რაც იციან ქოცებმა, კამერები აქვს დამონტაჟებული და რაშაც შეხედავენ იმ კამერებში ამოწერენ იმას საათების მიხედვით, მეტი რა იციან იმგენმა. მეტი არაფერი არ იციან ქოცებმა. აი ესა ხართ სულ და ამას აკეთებენ რატო იცით? ეს პრეამბულა რა არის, იცი? აი ხო უნდა ქონდეს რაღაცა მიზეზი, რომ აი ამხელა ემიგრაციას აძლევ უფლებას, უღებ კარს. და იდება ეს ეგრეთ წოდებული პროპაგანდისტული მესიჯები, რომ საქართველო ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებს კარს უღებს და რაღაცა და რაღაცა. პრობლემა კი არ არის იმისი შექმნა უსაფრთხო მიმოსვლა. პრობლემა კი არ არის იმის, შენ რამდენად ახარ მზად? თორე აგერ დუბაი მაგალითად შეხედეთ, ხო? არაბული სახელმწიფოა ლამი. და აბა შევიდეს ვინმე შიგნით ისეთი რაღაცა ლამის მსოფლიო კონფერენციები იმართება და ხდება მაგ და კიდე საუდის არაბეთში და იმაში. ისინი მზად არიან ამ გამოწვევისთვის, ისინი ცნობენ, მათ შეუძლიათ, მათ აქვთ ამის კომპეტენცია უზრუნველყონ გარემო. შენ არა გაქვს, შენ არა ხარ მზად, შენ არ იცი. და რისკი არის კატასტროფულად დიდი. ეს პირდაპირი ხასიათის რისკი. და ხო არის რისკი კიდევ სხვაგვარი. მაგრამ ამ რისკებს უშვებენ ესენი, იმიტომ უშვებენ, რომ საქართველოში არის პრობლემა დემოგრაფიული მუშახელის. დემოგრაფიის პრობლემა შეიქმნა. მოსახლეობა, ქართული მოსახლეობა მარტო აგერ 2025 წელს დაახლოებით რაღა ახალდამდგარია ხო წელი? დაახლოებით გეტყვით აგერ 60,000-მა კაცმა დატოვა საქართველოს ტერიტორია. ქართველმა კაცმა. საქართველოს მოქალაქე. შეიძლება მეტიც არის. ნაკლები ყოველ შემთხვევაში არ არის. ეს ოფიციალური მონაცემებია, ეგრეთ წოდებული იმიდან, საქსტატიდან. ხო და გაქრნენ ესენი რა, ეს ქოცები რო გვიყურებენ ბუზებად, იმათ რა ქვია, ნიანგებად, ბზიკებად, ცხოველებად, ბალახებად, ბუჩქებად, ეს ხალხი აღარ არის. ქმედით უნარიანი მუშა ხელი გავიდა საქართველოდან. და დარჩა რა? დარჩა ის ადამიანები, რომლებიც აწევს ბიუჯეტს, რომლებიც უფრო მეტად არ არიან პროდუქტიულები, ჯერ ისედაც რას აწარმოებენ, ტუალეტის ქაღალდი ვერ გაუკეთებიათ ქვეყანაში, ტრიკო ვერ შეუგერიათ. მძიმე მრეწველობა ერთბაშად თუ რა არის, არაფერი არ არის. მაგრამ რაღაცა ხო არის ელემენტარული ინერციით ხო მიდის პროცესი, თუნდაც ის ექსპორტზე და იმპორტზე დაფუძნებული, ერთი წყალი გადის, კი წყალს ყიდიან და ამას არ უნდა არაფერი და იგიც საკითხავია ის ბორჯომი როგორ ისხმება და რა სტანდარტებით ისხმება, მაგრამ ხო გადის. ერთი ეს გადის და იქ რაღაცა ელემენტარული მუშახელი რაცაა საჭირო რა, მანქანაზე შეტვითე, დატვირთე, ცხოველმა ეს გაიტანა, გამოიტანა, ესეთი ძალიან ლოკალური დონის სამუშაოები რა. გზა გააკეთა, გაფუჭდა, ლამის ჩინელიც აყავთ იმის ჩამოყვანილი, რომ გზა გააკეთოს ქართველი კაცისთვის, იქაც აღარ დარჩა ადგილი რა. ამის მუშახელიც აღარ დარჩა ქვეყანაში. და ამისი ნათელი მაგალითი რა არის, იცით? ამის ნათელი მაგალითი არის ეგრეთ წოდებული მიტანის სისტემები როა გლო, ქართველი კაცისთვის არ არის იქ სამუშაო, იმიტომ რომ ქართველი ელემენტარულად იმაზე არ იმუშავებს, რასაც ესენი კაბალურ პირობებში ამყოფებენ, შრომის სამართალი და ის კიდე ცალკე უბედურებაა, რომ საერთოდ არ არსებობს. მშრომელი არსებობს და მისი უფლება საიდან იქნება, მაგრამ მაინც ზოგადად რადგან ვედებით ამ თემას და გადავსებულია ეს სისტემა უცხოელებით, კონკრეტულად ესენი არიან ინდოელები, ან პაკისტანელები, ან კიდე სხვა რასის და ჯიშის ადამიანები, რომლებსაც წესით და კანონით საქართველოში შრომის უფლება არა აქვს. ყველა წესიერ ქვეყანაში არსებობს კანონი, შრომის კანონი, ვისა აქვს უფლება და ვის არ აქვს. ქოცებს ეს არ აინტერესებთ. ლიშბი ვიღაცა იყოს. ვიღაცამ ხო უნდა გარეცხოს ტუალეტი, ვიღაცამ ხო უნდა მიიტანოს გამოძახებული ჰამბურგერი. შაურმას რო შეუკვეთავს, ვიღაცა ხო უნდა მიართვას ვიღაცამ ვიღაცას. ანუ ახლა დაგუგლე სისტემა, ჩაწერე ეს კოდი ნახე, ის კოდი ნახე, კოდებზეა აწყობილი ყველაფერი და მუშაობენ ის პაკისტანელები აწყობთ კაცო. ისინი სხვა კულტურის ხალხი არიან და სხვა გამოწვევები აქვთ ცხოვრების და შეიძლება ვიღაცა ბოსტანიდან ადგა, ფეხები დაიბანა და ისიც უხარია იქ ასფალტზე რო დადის, მაგრამ ეს ქართველ კაცს რაში შველის ეს, რაში ადგება ჩვენ ეკონომიკას? საზოგადოების ცნობიერება და სოციალური კუთხე ამითი უფრო უარესდება, აქ დაცული არ არის შრომის სამართალი. ეს კიდე გაუბედურების ერთ-ერთი მაგალითია, საით მივდივართ და აი რატო შემოყავთ ის ადამიანები, ეტყობათ მერე ტრენინგებს ჩაატარებენ იმაზე თუ როგორ უნდა მიუტანონ ვინმეს სახლში ჰამბურგერი. რო დაჭირდებათ ვიღაცა მშრომელად და მუშად, ქართველი რომ მაგალითად ხო, სიტყვაზე ვამბობ რა. რო იმუშავებს 20 ლარად დღეში, ის იმუშავებს 7 ლარად დღეში. აი ეგეთი მომენტია რა. და თან კმაყოფილი იქნება, რომ იმ ქვეყანაში აჩერებ და ბომბი არ ეცემა რაღაცა თავში. ჯერჯერობით, სანამ საქართველოში ვინმეს ბომბი არ ეცემა თავში და რა იქნება ხვალდაზე გეშმაგმა იცის კიდე რა. ეხლა კიდე საკითხავია ქართველს თავის ხელისუფლებისგან რა დონის ბომბი ეცემა თავში. მაგ თემაზე მაინდამაინც მე არ იმავს. მე რა მიკვირს იცით? აი ეს თამაშები, ეს ყალბი თამაშები მე დრო არ მქონდა და ესე ფართოდ და მასშტაბურად ვერ ვეხმაურებოდი ყველა მოვლენებს რა. ყველა პროცესებით თამაში, მე არ ვიცი რამდენად ჯანსაღია ეს, აი რამდენ ანომალიაში რო ვართ არ დაბრუნების წერტილში კი, მაგრამ სადამდე მიგვიყვანს ჩვენ ეს უბედურება, მე ვერ გეტყვით. და კონკრეტულად რას ვგულისხმობ, იცი? აი ახლა უყურებთ ხო ქოცებმა საერთოდ მომსპრები, განადგურებულები, კი ცუდები რა თქმა უნდა და ისინი ვინც ნაცები არიან უარესები ამაზე, მაგრამ რითი დაიწყეს თამაში? სენტიმენტებით, რომ პარლამენტში დაიწყეს გამოყვანა იმ ადამიანების, რა ცუდები არიან ნაცები და თვითონ რა კარგები არიან ქოცები, რომლებმაც ნაციონალური მოძრაობა თავიდან ბოლომდე საკადრო პოლიტიკით გაძარცვეს. კი, საშინელებებს ისმენს იქ ხალხი და საზარლობებს ისმენს ხალხი, მაგრამ შეუთავსებლობა და არასახელმწიფოებრივი მიდგომა ყველაფერთან ჯერ როგორ შეიძლება, რომ შენ ტელეშოუს სახე მისცე ომში რა ხდებოდა იმას. და მერე როგორ შეიძლება, აი წულუკიანი რო წულუკიანმა რო ეს ორი ვირთხა გამოიყვანა, აი ერთი ყურაშვილი და მეორე ეს გოგავა იდიოტი. და ნუ რაც არ უნდა იყოს, გამართლება ხო არა აქვს ამ ყველაფერს. აუცილებლად მინდოდა ამას შევხებოდი, იმიტომ აი დაახლოებით როგორი მიდგომა აქვს და როგორი რაკურსი აქვს ამათ უსაფრთხოების მიმართ. ხო, როგორ შეიძლება რომ დააყენო და შენი მტრის შესახედად და გააკეთო ეს ყველაფერი. რაც არ უნდა მე ვერ ვიტანდი ნაცმოძრაობას, რაც არ უნდა კრიმინალი იყოს გოგავა, რაც არ უნდა კრიმინალი იყოს ყურაშვილი, რაც არ უნდა უფლებამოსილება გადაცდენილი პირები იყვნენ, ეს როგორ უნდა დაანახო შენ მტერს, შენ თუ სახელმწიფო ხარ. ნებისმიერ ძლიერ სახელმწიფოს, ნებისმიერს, აი ყვირის, რავი წულუკიანს რო შეეკითხო, ნარატივად ერთი ხუთჯერ უსვამს ხაზს იმას, რომ საფრანგეთში აქვს მიღებული განათლება ფრანგულია და ოი მადამ, je suis désolé madame. ეს საზიზღარი არსება. სად გინახიათ თქვენ, რომ არ არსებობდეს ძლიერ ქვეყანაში სამხედრო ტრიბუნალი? არ არსებობს, ერთ შეეკითხეთ წულუკიანს, ყოვლისმცოდნე ფრანგოლოგ წულუკიანს, რა არ არსებობს ამ ქვეყანაში სამხედრო ტრიბუნალი, არ არსებობს სამხედრო პროკურატურა, არ არსებობს სამხედრო ადვოკატურა? როგორ არ არსებობს? სად გინახიათ თქვენ, რომ სამხედრო პირი ნებისმიერ ძლიერ ქვეყანაში, არა მარტო საფრანგეთში, არამედ აიღეთ ინგლისი, აიღეთ ამერიკა, აიღეთ რა, ამგენ რო შეეკითხოთ, ამგენის სახელმწიფოებრიობა ისე ზენიტშია ლამის, აჰა, ვაიმე. სად გინახიათ იმ ქვეყნებში სამხედრო პირს ასამართლებდეს სამოქალაქო სასამართლო? არაფერს არ ვამბობ რაღაცა იქ. კომისია რო გააკეთეს რა, სუჭუ მუჭუ კლუჭუნია რაღაც. აი, რაც არის, მაგრამ ჯერ წულუკიანი ბრიყვი ვინ აყავს მოწვეული იმას ყურაშვილს უძახოდა სამშვიდობო ძალების სარდალს. ისიც არ იცოდა დაბარებული ყავს და სტანოკზე უნდა შეაგდოს რა, აი ზუსტად ქოცურ სტანოკზე უნდა შემოაჯდეს ყურაშვილს და უნდა გაუკეთოს. ეს ხო მაპატიეთ და ციაციას რო უძახიან, ყვერებიანი ქალია. და აი ამ გონორზია, იმგენზე არაფერს არ ვამბობ, გვერდში რო უზევს, რო ყავდათ ის ბანის მიმცემები, ის ვით საჭურისი ტიპები რო არიან რა. და ის ვერ გაურკვევია, რომ ყურაშვილი იყო სარდალი, თუ რა სტატუსი ქონდა მას. და ეუბნება, შენ ხო სარდალი იყო, ამ დროს სარდალი, სამშვიდობო ძალების სარდალი იყო კულახმეტოვი. გულისამრევი ფაქტორი. და ნუ ცალკეული დეტალები იქ. ცალკე გოგავასთან მიმართებაშიც, მაგრამ ყურაშვილზე გაუსვამ ხაზს და აგერ ვიტყვი რა. როგორი მოღალატეობრივია ამათი მიდგომა უსაფრთხოებასთან მიმართებაში. ვითომ სამხედრო პროკურორი იყოს, ეკითხება სად იყავი, სად მორიყავი და აქცენტს რაზე აკეთებს, იცი იქ რო ჯარისკაცები დაიღუპაო, შენო რა ქენიო, როგორ ქენიო, ანუ რა უნდოდა, იცი? იქო ჯარისკაცებიო რო გამოიყოს დაღუპული ჯარისკაცებიო, შენო ბეჭითო რატო არ უდექ? მე ახლა ყურაშვილის იმას ნამდვილად ვერ გამსჯი მორალს. ერთი რაც მოყვა ეგერ უჩა გუგუჩიამ, ვინც შეესწრო მოვლენებს მაგ დროს, ის მოყვა დაბომბვის დროს ყურაშვილი მანქანას ასწრებდა, ისე გარბოდა იმ თავის ჯიპს. და ამითი ყველაფერია ნათქვამი რა. ძალიან ბევრი ვიდეოა დადებული და ძალიან ბევრი მტკიცებულებაა დადებული, რა მოხდა კოდორის ქვეყანაში, კოდორში იმ არეულობის დროს რაც ქვეყანაში იყო, იმას ომს ვერ დავარქმევ, ეგ იყო ქაოსი. და მერე ვინ რა გააკეთა, ტელევიზიით რო არ არჩიონ რა ხდება და თუ რამე იყო გასარჩევი, უნდა გაერჩია სამხედრო პროკურატურას, უნდა გაერჩია ტრიბუნალს, სამხედრო ტრიბუნალს და ეგენი უნდა მჯდარიყვნენ ციხეში. აქ რაღაც, აი კონცერტისთვის ჭირდებოდათ ესენი რა. რო გაუჭირდებოდათ სან, მერე კონცერტი ხო უნდა ეკეთებიეთ. ყველამ ყველაფერი კაცო იცოდა რა ხდება, ის კრიმინალები, დამნაშავეები ომის დროს დანაშაული ვინ ჩაიდინა ჩვენი მხარის მიმართ. ისინი დღეს ჯარში ყავთ კაცო დაწინაურებული და ამას აკეთებს ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოსვლის პირველი წლიდან, ალასანიები და ეგენი რო ყავდათ, მის მერე რა მიდის და მიდის ეს სისტემა. ყურაშვილი და ის მეორე, ის თავგასიებული მეორე გამოსირებული პოლიციელი ერთი რაც თქვა, ხო ჩემი ვალდებულება იყო, იმ გოგავამ თქვა, რომ გამეფრთხილებია, ვერ გავაკეთე, ერთი კაცი ვიყავიო, რატო უნდა ყოფილიყო ერთი კაცი? რას აკეთებს გენერალური შტაბი, რა ვალდებულება არა აქვს გენერალურ შტაბს განსაზღვრული? არ იცის გენერალურმა შტაბმა ამოცანები, როგორ უნდა დაგეგმოს პრიორიტეტულად, რას აკეთებს ლოჯისტიკა, მაგალითად, რას აკეთებს არტილერია, რას აკეთებს ქვეითი ქვედანაყოფები, ესა და ის ბრიგადები, გინდა სატანკო, გინდა საავიაციო, გინდა სააერო თავდაცვის. და ეს თუ არ იცოდით, ბიძია რას აკეთებდა და შეთანხმება არ ქონდათ ერთმანეთში და შეჯამება არ ქონდათ. რა ის ჯერი ქონდათ, სად მიდიოდა ამდენი ფული? მილიარდის ის იყო რომ ყვიროდით და გიხაროდათ ბიუჯეტი ქონდაო ჯარს თურმე სად მიდიოდა ეს ბიუჯეტი? იცი, კარგად იცით თქვენ სადაც მიდიოდა. ყიდულობდით უკრაინისგან ტექნიკას. შემოდიოდა შავი ზღვის გავლით ფოთის პორტში და მერე უცებ გადიოდა სირიაში ეს იარაღი. და ამის ტრაკი ბიძია თქვენ არ გეყოთ ქოცებო, რომ მაგის იარაღის ტრაფიკისთვის გაგესამართლებიათ სააკაშვილი. არა და გამოძიება ზუსტად აქ გაქვთ ჩატარებული ყველამ ყველაფერი იცით. მე რატომღაც ეგრეთ წოდებული წულუკიანის ტრიბუნალზე, რაცა ბრჭყალებს ტრიბუნალზე თუ კომისიაზე თუ კომიტეტზე, რაცა მე ესეთი ამ ფაქტების შესახებ მე არაფერი არ მომისმენია. ეგენი აწვებიან ამ ყურაშვილს და ამ გოგავას რატო იცი? ანუ გასაგებიაო ეს ყველაფერიო ჩაიჯვითო. ხო გპატიობთო, ციხეში ხო არ ზიხართო? აქ ზიხართო რა. მარაო აი ნაცებში რატო შედითო რა? პრობლემა რაში აქვთ იცი? არა იმაში რომ ქვეყნის ღალატი და არაკომპეტენტურობა მოხდა. პრობლემა აქვთ იმაში, რომ რატო განაცდით? და ის გამოსირებულებიც ისინი ნაცობისთვის კი არ შევიდნენ იქ, ეშინოდათ რომ ქოცები დაიჭერდნენ და იმიტომ შევიდნენ. და მერე რომ მიხვდნენ რომ ნაცობა არ უშველიათ, მერე კი გამოვიდნენ იქედან. მაგრამ მაგამ მერე აღარ უშველა. აიგდეს ამგენმა სათამაშოდ ფისო რო ბურბალს დაიკავებს, ხე საქსო გორგალს და ეთამაშება ისე რა. და ამითი ხო სახელმწიფო თამაშობს, განა ყურაშვილი და განა გოგავა მეცოდება. ამითი სახელმწიფო თამაშობს. ბიჭო ზაზა ქვარაიამ ვიცე-პოლკოვნიკმა ზაზა ქვარაიამ პირდაპირ დაადო ხელი, ეს არაა ვიღაცა ადამიანი, ეს არის პროფესიონალი სამხედრო, რომელიც მამა გენერალი ყავდა, ძმა სამხედრო პირი ყავდა, პატარა ბიჭები იყვნენ აფხაზეთში რომ ომობდნენ და თავის მამასთან ერთად. და თავი აქვთ ნამდვილად შეწირული იმ საქმისთვის, რასაც ქვია ძალოვანი უწყებები, ხო? მის ძმაზე მე თავს ვერ დავდებ, ზაზაზე ნამდვილად ვაჟკაცი ბიჭია, ვიცი და რაღაცა და მის ძმა უშიშროებაში მუშაობდა და რა იყო, როგორ იყო იმის ძმის ირგვლივ ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ ვიცი რომ იმასაც დიდი ღვაწლი აქვს ქვეყნის მიმართ. პირდაპირ დაადო ხელი ვლადიმერ ჩაჩიბაიას, რომელიც ნაცების დროს აგერ სააკაშვილმა გენერალური შტაბის უფროსად დანიშნა და წარმატებული ყავდა ამ სფეროს და ომის დროს, გაგანია ომის დროს 8 აგვისტოს ქონებას იფორმებდა ერთ ლარად სააკაშვილმა აჩუქა უკვე ჯერ ტაბახმელაში მიწა და ის იფორმებდა ნაცვლად იმისა, რომ ომში ყოფილიყო ეს იდიოტი რა. არც ერთი შეკითხვა ჩაჩიბაიას მიმართ. რატო იცით? ჩაჩიბაია ქართულმა ოცნებამ გადმოიბირა, ვითომ გადმოიბირა, შეეტენა ქოცებს და 53 ნომრად უჯდათ პარლამენტში. და ამგენს აწვებოდნენ იმაზე, თქვენო რატო არ გაქოცდითო, როცაო ჩაჩიბაია გაქოცდაო. ნარატივი იყო ამაზეც ამოსული რა. ნაცობას არ, განაცებას არ პატიებდნენ და არა იმას, რომ კრიმინალი იყო ჩადენილი. ერთი შეკითხვა როგორ არ დაისვა ამ საკითხთან დაკავშირებით. ერთი შეკითხვა როგორ არ დაისვა. ჯერ რა ვიცი ახლა ყურაშვილს განათლება, სამხედრო განათლება იმ ზაკომ მიაღებია, ზაკავკასკი ვოენნი ოკრუგი რო იყო, მაგას კობალაძეს, იმას მოკიდა ხელი, წაიყვანა რუსეთში, არ ვიცი რა დონის განათლება, მე იმაზე თავს ვერ დავდებ ნამდვილად ყურაშვილზე. ნამდვილად ვერ დავდებ თავს. თუმცა მსმენია, თავის საქმის მცოდნე არის და ის კობალაძე და ისინი ოთხწლიანი აკადემია რო უნდა დაემთავრებიათ თუ ხუთწლიანი რიაზანში დაამთავრეს ერთ წელიწადში. ერთ წელიწადში, იმიტომ აქ ჭირდებოდა კგბ-ს კი არა, გერეუს ჭირდებოდა თავისი გენერლები საქართველოში და დაგვინიშნეს ჩვენ. და ეხლა ვეტერანთა დეპარტამენტში ვუძით, აგერ ქოცებს უფროსად. და ვიღაცას უკვირს მერე ვეტერანების საბუთები რატომ მოძრაობს? არა, ეს უბრალოდ როგორი უსაფრთხოება გვაქვს რა ქვეყნის შიგნით. რომ მერე არ ვიღაცას არ გაუკვირდეს ეს რატო ხდება და ისე რატო ხდება. და გულის ამრევი, აგერ ახლა სანამ დავამთავრებდი მოვლენების შეფასებას, რაც მოხდა ტოტალური ფლანგური ღალატი, რაც აი უყურეთ რა, ყველა ეს ცხადია რა, ეგ ისტორიას დარჩება მართლა ის იმხელა იდიოტობა იკადრეს აქედან და იქედან, რომ გოგავას უკითხავს გრიგოლ ფარცვანიას, ეს არის ოფიცერი, რომელიც მე ვიდეოზეც მყავს ჩაწერილი, რომელიც ყვება მოვლენებს, რა მოხდა ომის დროს ცხინვალში. ეს ბიჭი მერე ომის დროს დაიჭირეს, ომის მერე დაიჭირეს. ვიღაცისთვის ხო უნდა დაებრალებინა რა, რამდენჯერ დაიჭირეს ეს ვაჟკაცი ბიჭები, გამიგე? და როგორ შეუკერეს საქმე რა, მაგი ცალკე ისტორია რა წამება გაიარა დანის ციხეში და ბოლოს ფსიქოლოგიური დაამთავრა რა. ისე გამოვიდა იქედან იმ ციხიდან შეშლილი კაცი, ნაომარი ბიჭი, პროფესიონალი სამხედრო და მიწერა წულუკიანს წერილი, რომ ასე იყო ომის დროს. ქვედანაყოფის საქმე გააკეთებიეს ბატალიონს, ბატალიონი ვერ გაიშალა ხეობაში, კითხულობს ამას და საკუთარი საარტილერიო ცეცხლი იქნა გამოყენებული ზურგში საკუთარი ქვედანაყოფების მიმართ. და ეს ნაბიჭვარი, ეს გოგავა შენ დედას შევეცი, აი არ მინდოდა ახლა შეგინება, მაგრამ შევიგინე მაინც, შემეგინა. კაცს შერდი ეუნება, ჩემი რა ბრალია, შეცდომები ყველას მოდის, მე დავალება მივეცი, მე პასუხისმგებელი არ ვიყავი. აბა რაზე ხარ ბიჭო, შენ პასუხისმგებელი გენერალური შტაბის უფროსი რო ხარ და იმას რო იძახი და იმას რო ამბობ, რომ მე ვკურირებ ყველაფერს, მე ვმართავ საკუთარ ჯარს რო, ქართულ ჯარს რო ზურგში ქართული ჭურვები ხვდებოდა, ამაზე შენ პასუხისმგებლობა თუ არ გინდა რო აიღო, აბა რაზე გინდა რო აიღო? აბა გენერალი რატო ქვია? იმავე პარლამენტში მეორე დღეს და ეს ეუბნება რაზე უკაცრავად რა. ხო ესო ისეო მეო არ ვიციო რომელიო როგორიო სამხედრო წარსულის ადამიანიაო, ამას ამბობს ნაძირალა წულუკიანი, რომელიც ჩვენ სისხლზე ზის იქ მისულია, უამრავი ფარცვანიასნაირი გაუბედურებული ოფიცრის სისხლზე ზის ქართული ოცნება. თუ რომ ჩემ ფეხებს მოვიდოდა ხელისუფლებაში და როგორ მოვიდა ხელისუფლებაში, ერთ-ერთი მონაწილე მე ვარ მაგ პროცესების და ზუსტად ვიცი. ხო არაო, ეს შეკითხვა მაინც უნდა დავსვათ შეცდომები რა რა შეცდომები, ცეცხლის პლანირებაში შეცდომა ვის გაუგია? მაგრამ მეორე მაგალითს გეუბნებით აგერ. ომის კოლეჯი დამთავრებული ეს ომის კოლეჯი ხომ ამათთვის რაღაცა ზედა დონე რა, ჰარვარდი რა. ვიღაცა სირი მოთრეული ყავთ პარლამენტში და მარტივი ციფრის პროცენტს ვერ ამბობს და მერე ბოდიშებს იხდის იქვე პარლამენტში. ნუ ამ ვიდეოს ვინც ნახავს, ყველა დარწმუნდება იმას, რომ აი ესეთი გათვლებით, ასეთი სამეთაურო რგოლი რო უზით საარტილერიო ცეცხლის პლანირებაში, ხო? ანუ არტილერიამ რო გაისროლოს, იმისთვის საჭიროა მათემატიკური ფორმულის დაცვლა, მიწოდებული ინფორმაციის საფუძველზე. ახლა მე დეტალურად ვერ მოვყვები ეს როგორ ხდება კორექტირება ცეცხლის და ცეცხლზე გასწორება, მით უმეტეს GPS-ური ნავიგაცია როცა არის, როგორ ხდება მისი გამოყენება და აპრობირება არტილერიაში, მძიმე არტილერიაში და ასე შემდეგ. იდიოტების ხელშია ქვეყანა. და რაც არის ხელისუფლება, ის არის ჯარი, რაც არის ერი, ის არის ბერი. აი ამ დღეში ვართ ჩვენ ჩავარდნილები. და ეს არის ძალიან მკაცრი რეალობა და ყველაფერი ამაზე ვიღაცა ხო უნდა იღებდეს ხმას და როგორ უნდა მოთხოვოს შენ დაგვაწირა ჩვეულებრივ რიგით ადამიანს, რომელიც გამოვა და იტყვის, იცი მე ამას ვიტყვი, მაგრამ მე ცოლი და შვილი მყავს და მერე პრობლემა მექნება, როცა სამღვდელო პირები, რომლებიც პირველი უნდა ეწირებოდნენ მტერს და ქვეყნის დესტრუქციას და იმას ხმას არ იღებენ, მთავარია ჯიპზე იჯდეს, ტრაკი ედოს, აქედან იქამდე წავიდეს, პიჯვარი გადაწეროს, ივაჭროს ჯვრით, ივაჭროს ნათლი მირონით, ივაჭროს სხვადასხვა რელიგიური სიწმინდეებით და იყოს აღმატებული სიმაღლეში, მაგრამ დედა მოგეტყნებათ, იმიტომ რომ ჩამოგივათ ის ავღანელები, ის სხვადასხვა ჯიშის, სხვადასხვა თესლის ადამიანები და მერე გახდებით არარელევანტურები. თქვენი ცეხებით, რომლებსაც ეკლესიები დაარქვით და იმაში ღმერთი არ არის. არ შეიძლება თქვენთან იყოს ღმერთი, აი ესეთი მორალით და ასეთი ცნობიერებით. არ მინდოდა ეხლა ესე, მაგრამ მაინც გამომივიდა ემოციურად ამის თქმა. მიჭირს თავშეკავება, მაგრად მიჭირს, რო უყურებ როგორ ეცემა და როგორ ნადგურდება ჩემი ქვეყანა ნელა-ნელა რა. აი ეს არის საფრთხეები და ამ საფრთხეებზე მინდოდა გამეკეთებია აქცენტები და მართლა გასაკეთებელია ამ ყველაფერზე მძიმე აქცენტებია გასაკეთებელი, იმიტომ რომ ამაზე არავინ არ ილაპარაკებს არც ერთ ტელევიზიაში და რას იზამთ? სალაპარაკოა უდაოდ ეს ყველაფერი. ახლა მარტივად შევეხები აი ამ იდიოტის კონცერტს, რომელსაც ეგრეთ წოდებული პროპაგანდისტული მედიები უწევს ეგრეთ წოდებულ სიმაღლეს პრესაში, რომ თითქოს ირაკლი ღარიბაშვილის წასვლაზე უცხოურ სიღრმეებშიც ლაპარაკ, ფეხებზე კიდიათ. ვინა, აი ამ თემას რატო ვეხები, იცი? იმიტომ რომ ქოცებს უნდათ თემად აქციონ ირაკლი ღარიბაშვილი. ვინაა ირაკლი ღარიბაშვილი? არავინ არ არის საერთოდ, ეს არის ჭანჭიკი. რწყილია. ერთადაც ბილწი რწყილია, გამიგე, რომელიც სისტემამ, აი ამ საბანკო ივანიშვილის ქართუბანკმა მოათრია, აკეთა მაგითი საქმე, ტუალეტის ქაღალდია ჩვეულებრივი რა. და ივანიშვილის შვილი ბერას გამრთობია. მასხარა, კლოუნი. მოათრია და როცა უნდა მაშინ წაიყვანენ, როცა უნდა მაშინ წამოიყვანენ, როცა უნდა მაშინ რასაც უნდა იმას გააკეთებიებენ, იმას იზამენ, ამას იზამენ. არანაირად არ არის განსხვავებული ხიდაშელზე უკეთესი არანაირად არ არის. არანაირად უკეთესი ალასანიაზე არ არის და არანაირად უკეთესი ვინმეზე არ არის, ვინც ბიძინა ივანიშვილს შემოკრებული ყავდა ირგვლივ ხელისუფლების ხელში აღების მოტივად. ჩვეულებრივი რიგითი კარტია ბიძინა ივანიშვილის კალოდაში, უკაცრავად მაპატიეთ ესეთი შედარებისთვის. ესეთი შეიძლება უხამსი შედარებისთვის, მაგრამ უკეთეს შედარებას რატომღაც ვერ ვეძებ. არ იძებნება. ხო და რა არის იცით? აი ეს ეგრეთ წოდებული დასმული საკითხები იმისი, რომ მაგის შესახებ ბატონო ირაკლი რატო წადით, რატო რა ხდება, აბა რა იყო? არაფერი, რა უნდა იცი ივანიშვილს უნდა დაალაგოს ტრამპის ხელისუფლებასთან. უთხრას რა, აქ იქნება სიწყნარე, აქ პირდაპირ გაგებით არც რუსები არ იქნება, მაგრამ ვერც თქვენ შეიძლება თქვენ იყოთ და ამიტომ მე მაინც ყველასთვის ღია მექნება კარი, მე მზად ვარ სავაჭროდ ყველასთან, მაგრამ აქ მექნება მე ჩემი სამეფო და უნდა შეეგუოთ ამას, იმიტომ ხო ეგუებით სხვადასხვა ქვეყნებში ხო არის აბსოლუტური მონარქია, ხო არის აბსოლუტური დიქტატურა და მე მაქვს ფსევდო-დემოკრატია და შეეგუეთ ამას, მე ვიქნები, მაგრამ თქვენ არ გაწყენიებთ. არც იქეთ არ ვაწყენიებ და არც აქეთ არ ვაწყენიებ. აი ეს არის ქართული ნარატივი, არა და ჩვეულებრივ რიგით ქართველს უბრალოდ უტყდება, რომ იღვიძებს ყოველ დღე და პატრონი ყავს. ბრწყალებში რა ის პატრონი შეიძლება იყოს ბიძინა ივანიშვილი მის ხელისუფლების და ელოდება რაღაცის ცვლილებებს, ცვლილებები არ ხდება, არ ხდება დღეს, არ ხდება ხვალ, არ ხდება ზეგ, რომელ კედლებშიც იწვა, იმ კედლებში წვავს, წევს აგერ ამდენი ხანია, ის ჭერი აქვს თავზე, ის ზედა აცვია, არაფერი არ იცვლება, არაფერი არ ფერადდება, ეს რუხი ყოფა ქართული რეალობისა მიდის და მიდის უბედურებისკენ. ეს არის ყოველი ქართველის განცდა, როდესაც მთავრდება ეგრეთ წოდებული პახმელია, უფრო სწორად გამოსვლის მომენტია და ნუ ის ვარდისფერი სათვალეები გადაინაცვლებს გვერდზე და დგება პახმელიის ფაზა. გორკაია პახმელია რუსებს კარგი ნათქვამი აქვთ ესეთი. აი ამ გორკაია პახმელიაში ცხოვრობს ქართველი კაცი. რატო? იმიტომ რომ სამი კაცი თუ დადგა საქართველოში და სამი კაციდან ერთს აქვს რეალური გაგება, ორი იმაზე ფიქრობს, როგორ დაუდგეს იმას გვერდში კი და გაიტანონ სიმართლე კი არა. არამედ იმაზე ფიქრობს, როგორ მოუტყნას უტიროს დედა, მაპატიეთ რა, იმ ერთ მართალ კაცს და იმ ნეხვში გაიუმჯობესოს რამოდენიმე საათით თავისი ყოფის პერსპექტივა. და იმითი ცხოვრებას ვერ აიწყობს. ეს იცის. ეს არის უკაცრავად კიდევ შედარებისთვის, მაგრამ მძიმე აღსაქმელი რეალობა, რომელსაც ჩვენ უყურებთ. რეალურად უყურებთ. ქართული სოფლის მეურნეობა სრულიად ჩაჯმულია. მინდა გითხრათ, თუ ვინმეს ეხლა შრომა არ ეზარება და არც აქვს გასაქცევი და ვერც წავა, ერთადერთი ფერმერობით შეიძლება იყოს და დაკავებული, ძროხა ყავდეს მომრავლებული, ყველი ქონდეს და ის ყველი გადაყიდოს და თურქეთიდან შემოტანილი რაღაცა იყიდოს, გაცვალოს ან რაღაცა ქნას ბარტერი გააკეთოს, ამით ირჩინოს თავი. ეს არის რიგითი სოფელში მცხოვრები კაცის ყოფა. სხვა მიმართულებით, რაც შეეხება მეღორეობას და ესეთი ხორცების, ხორცმომრავლების პროდუქტების, აქ თემა უფრო მძიმედ არის, იმიტომ რომ ვერ იმუშავა ქვეყანაში, არ არსებობს და რას იმუშავებდა. ბიოლოგიური და თავდაცვა არ მოხდა. სვანეთში, რაჭაში სპეციალურად შეიტანეს ისეთი ნივთიერებები, რომელებმაც გამოიწვია ჭირი ამ ცხოველების გადაშენება, დეფიციტში წაყვანა, რომ მაგრად ემუშავა მერე იმპორტ საქართველოში. ეგ არის მძიმე რეალობა რა. მაგაზე შეიძლება კიდე ცალკე ბლოგი ჩაიწეროს, მაგი კიდე ჩვენ ქვეყანაში მოკლედ რამდენი ინტერესი იბრძვის და რა მიმართულებით, მაგ რო ჩამოთვალო, შეიძლება უმაღლეს მათემატიკაში გადახვიდე მარტივი არითმეტიკით. აი ეს მინდოდა მეთქვა. ღარიბაშვილის წასვლა ემსახურება იმას, რომ ბიძინა ივანიშვილმა დაგეგმა ახალი ფსევდოდემოკრატიული ოპოზიციის შექმნა და ახლა ჯერ წავა და თურმე ოჯახი მონატრებია. ახლა ოჯახი უნდა, ოჯახთან უნდა დრო გაატაროს ამას. მამა ყავს მილიონერი. ეგ ერთი ხელის გაკვრით შვილი ხო სწავლობდა მაგისი პენისილვანიაში. მართლა ის პენისი. ხო და ხო დაუქირავა 35000 თუ 30000 ევროთ ჩარტერული რეისი ჰამბურგამდე, ჰამბურგიდან მერე პენისილვანიაში კიდე ამას რა თქმა უნდა ქარაგმულად ვამბობ რა. რო გაუშვა პირველი კლასის ბილეთებით. ამის უცხოურ უნივერსიტეტში წასვლა რო ქვეყანას ფული დაუჯდა და ამხელა ფულის გათეთრება პენსიონერი მამის გამოყენებით. ფუ რა მამაძაღლობაა ბიჭო, ასეთი ოთხმაგი, ხუთმაგი კორუმპატული დამოკიდებულებები, რა ვიცი რა უნდა ვთქვა. ეგ ხო ყველამ ვნახეთ რა. ამის დამალვა როგორ შეიძლება? და ჩამოვა ის ჯონჯოლია თუდად სარდლაო, ერთი შვილის, ორი შვილის, სამი შვილის, ოთხი შვილის, ხუთი შვილის გაზრდაო, თუ თაშხი არ ვეუბნება იმაში. რითი იქნებაო? შვილიო მამაზე უკეთესიო, ზუსტად ის ვარიანტია, მეტი კი არაფერი. უნდა მეხვეწებოდი აქვე ჩაკალი დედა უტირე, თუ გინდა მის შვილებისთვის იკეთეო, მაგრამ აუყილე თვალი მონასა შენსა და ცოტა შხიასაო ის რო ეუბნება ერთი ჯონჯოლიას მაგივრად ამოვიდეს, ერთი ჯონჯოლია, ორი ჯონჯოლია, სამი ჯონჯოლია, ოთხი ჯონჯოლია, ხუთი ჯონჯოლია. აი ესეა, რამდენი თავი გაქვთ თქვენი დედავატირე. არც ერთ ფორმულაში არ ჯდებით რა.. ალო და ქართველი ლექტორების გაზრდილია. რომელი თაობაა, იცი? აი ინსტიტუტები რო იყო, იმაში პადვალში გახსნილი და ხბო რომ იგეყვანა და ტრაქში სადგისი რო შეგერჭო და დებღავლებია იურისტის დიპლომს რომ მისცემდნენ. აი ასეთი პროდუქტი არის ეს ალოდა. სამ ჩემისაშვილი რა, თუ რა გვარია, ხო მომოძნაეთ. ამას თავი ალოდა ქეთელაური გონია მართლა ამ იდიოტს. ხო და ვითომ ამის ლექტორი ეს კორნელი კეკელიძე და აკაკი შანიძე და პავლე ინგოროყვა ყოფილიყოს. გამოცირებული სამის. ანუ ამით იმას ვამბობ, როგორი არასწორი აქცენტები მიდის და როგორი არასწორი აქცენტები კეთდება, გამიგე? როგორ არასწორად სუნთქავს ყველაფერი, გამიგე? აი ესეთი ოპოზიცია შეიქმნება გახარიასგან. უფრო სწორად, ღარიბაშვილისგან, როგორც არის გახარია. და ასეთი დონის რბილი კრიტიკა ექნებათ ერთმანეთში. უფრო სწორად ფლირტი, ეს არ არის კრიტიკა, ეს არის როგორი დონის ურთიერთობები არის, იცით, ეს არის ფლირტი, აი სექსუალური ფლირტი, მაპატიეთ რა. დაკერვა ერთმანეთის. წებოვანი ნერწყვით ნალესი კედელები არის ესენი, ეს მუხტი არ იწვევს ოპოზიციას კლასიკური გაგებით. აი ამის თქმა მინდა მე. აი ამას ემსახურება ღარიბაშვილის წასვლა ხელისუფლებიდან. მოდით მე საზოგადოებას კიდევ ერთხელ ვეტყვი იმას, რომ ქოცები მოგწონს არ მოგწონს როგორც არის ასეთია ისეთია, ევროპულ სახელმწიფოებში სანქცირებულები არიან და აქ უვიზო მიმოსვლა ქოცებზე გაჩერებულია. დიდი ალბათობით, ალბათ საქართველოს მოქალაქეებს შეუწყდებათ უვიზო მიმოსვლა და ეს პირველ რიგში ვისაც გაანადგურებს არის ის ადამიანები, რომლებიც მართლა არჩენენ რა, იქ დარჩენილ ქართველებს. და რა ცალკე სოციუმი შეიქმნა, არ მინდა ემიგრაციის პრობლემებზე ვილაპარაკო ამ ბლოგში, რამდენი სკაიპით გაზრდილი შვილები ყავთ რა ბევრს და ესა მართლა მეტირება ყველაფერ ამას რო ვხედავ და ამდენი უბედურება ვიცი და ასე ჩახედული ვარ, მე თვითონაც ემიგრანტი ვარ. დიდად სტატუსი არ გვყოფს, მე შეიძლება პოლიტიკური დევნილი ვარ, ისინი ეკონომიკური მიგრანტები არიან, მაგრამ რეალობა ხო ერთია, მათი ეკონომიკური იძულება სხვის ქვეყანაში ყოფნის და გაჭირვების ნახვისა, ეს ხო პოლიტიკური შინაარსის არის. ამიტომ ქვეტექსტი მათი უბედურების არის მძიმე პოლიტიკური ვითარება. აი ამ მნიშვნელობა აქვს, ახლა შენ პირდაპირ მოგარტყამენ პოლიტიკურ ტყვიას თუ მსხვერპლი იქნები მათი დაზიანების ან მოექცევი იმ რადიუსში, რომელსაც მათი ბინძური პოლიტიკა იწვევს. აი ეს არის რეალობა და ამ მოქალაქეებს გაუჭირდებათ ცხოვრება და ამ მოქალაქეებს გაუჭირდებათ ყოფნა. და ელემენტარული, ჩემ მეგობართან ერთად მაქვს ხშირი განხილვები და უსურვებ მას ჯანმრთელობას, გოჩა ვეტრიაკოვს ოპერაცია გაიკეთა, უსურვებ კარგად ყოფნას და მიტო ვერ მოვახერხე ჩვენ ჩართო და საუბარი ამ თემაზე თუ არა. აი თუნდაც საზღვაო მიმართულებით ამას წინა საუბარი მქონდა. თქვენ წარმოგიდგენიათ რამხელა არის ბრუნვა თუ არ ვცდები, ასე მითხრა 4 მილიარდი ლარი არის მარტო საზღვაო გადარიცხვები საქართველოში. მარტო მეზღვაურები რასაც რიცხავენ საქართველოში. დანარჩენი ემიგრაციაც კიდე ხო არის. არარსებული სახელმწიფოს, არარსებულ ეკონომიკას არჩენს საქართველოს ხელისუფლების მიერ გაყიდული მოქალაქეები ემიგრაციაში. და საქართველოს მოქალაქეების უვიზო მიმოსვლა და მისი გაჩერება გამოიწვევს დღის წესრიგში მოიტანს ფინანსურ მოძრაობათა შეჩერებას. აი გახდება ბარიერი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისთვის. მე არ ვიცი ეხლა ეს 17 ქვეყანას რო უშვებს არაბულს ბიძინა ივანიშვილი და მისი სასტავი, რას ემსახურება ეს არაბეთიდან რო შემოიტანეს ეგრეთ წოდებული 6 მილიარდი ვითომ დასაბანდებლად ამ პოლიტიკაში მოქმედებს თუ რაში მოქმედებს, ამას გვიჩვენებს თვითონ მათი უაზრო. დღის წესრიგის პოლიტიკური ტაქტი, მაგრამ რეალობა ასე არა. ამათმა გააკეთეს ის, რაც შეიძლება უარეს არსში მოსულიყო, მინიმუმ იმხელა დისტანციაც კი ვერ დაიკავეს, მინიმუმ იმხელაზე კი ვერ გადაითამაშეს ხელისუფლება, რომ საკუთარი მოქალაქეებისთვის საზღვარგარეთაც კი რო არ შეექმნათ პრობლემები თუ რა, საზღვრის შიგნით რო გუდავენ ხალხს, ეგ დიდი ხანია გასაგებია. გმადლობთ თქვენ ყურადღებისთვის. გმადლობთ თქვენ ყურადღებისთვის, ვინც მიყურებდით და კიდევ ერთხელ გთხოვთ, ვინც შეხედავს, გამოიწეროს ჩემი ვიდეობლოგი, იყოს კავშირში ამ გვერდთან და რომ მიიღოს მინიმუმ შევეცდები, რომ ორ კვირაში ერთხელ მაინც ესე სიღრმისეული ანალიზი მოგაწოდოთ ამ ყველაფერი მოვლენების, პოლიტიკური მოვლენების. ყველაფერს ვსწავლობ, ყველაფერზე მაქვს ინფორმაცია და ჩემი კუთხით, ჩემ გასაკეთებელს მე გავაკეთებ. მე ქართველი კაცის ვალდებულება, მით უმეტეს ჯარისკაცის, მე ჩემ ქვეყანას ორჯერ მივეცი ფიცი, ერთი როგორც ჯარისკაცმა, მეორე როგორც ოფიცერმა და მე ვატარებ ამ პასუხისმგებლობას და ვალდებულებას, რომ ვილაპარაკო სიმართლეს. სხვათა შორის 2015 წელს დაახლოებით 1500 საქართველოს მოქალაქეს გაუქმეს ქოცებმა საქართველოს მოქალაქეობა, მათ შორის ისეთ დამსახურებულ ადამიანებს, რომლებიც არის სამხედროები, რა თქმა უნდა ეს გააკეთეს პოლიტიკური ნიშნით, ეს ძალიან ცუდი არის, მინდა გითხრათ. სამაგეროდ მიცემენ ავღანელებს, სირიელებს, კონგოელებს საქართველოს მოქალაქეობას, პრობლემა არ არის. ესენი ძალიან ჰუმანური ხალხია. გისურვებთ წარმატებებს. ჩვენ შევხვდებით კიდევ აქ ერთმანეთს, თუ რა თქმა უნდა შენ გამოიწერ იმ არხს, რომელსაც უყურებ და იქნები ურთიერთკავშირში აი ამ კუთხით ჩემთან. წარმატებები.